პარასკევს საფონდო ინდექსები შედარებით მწვანე ფონით დაიხურა. ეს კვირაც ზრდით დაიწყო და სხვადასხვა მაჩვენებლებზე აღინიშნა კიდეც, რომ ევროპასა და შეერთებულ შტატებში ზრდა არის ისევე როგორც ზომიერად ზრდა არის აზიასა და ოკეანეთში. გასული კვირის მსოფლიოს წამყვანი ინდექსების მოძრაობის ტემპებზე და ტრენდებზე და შესაბამისად იმ გავლენის შესაძლო ფაქტორებზე ანალიტიკას კვლავ სრულად და მწყობრად გოგა მელიქიძე გაგვაცნობს. მას წარდგენა დამატებით არ სჭირდება. გალტენ ტაგარტის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი გოგა მელიქიძე გალტენ ტაგარტის სათავო ოფისიდან უკვე გვერდდება. მე მას მივესალმები. გოგა, დილამშვიდობის და გისმენთ. გიორგი, დილამშვიდობის, მოგესალმები, მივესალმები მაყურებელს. გასული კვირა ისეთი მსუბუქი კვირა იყო შედარებით, ანუ მას მაღალი ვოლატილობა არ დაგვინახია, თუმცა ინდექსები ზოგადად მსოფლიოს მასშტაბით ოდნავ გაიზარდნენ. ზოგადად ვიტყვი იმას, რომ სამი კვირის წინ ჩვენ დავინახეთ მაღალი ვარდა, სადღაც როგორც წინა კვირებში აღვნიშნეთ, სადღაც 9%-იანი ვარდა მსოფლიოს საფონდო ინდექსების და შეიძლება დღეს უკვე თამამად ითქვას ის, რომ ინდექსებმა ბოლო სამი კვირის განმავლობაში თავიანთი დადებითი პერფორმანსით ეს უარყოფითი ვარდა უკვე გაქვეთეს და დადებით ზდებს აჩვენებენ. ყველაზე კარგ ზდებს აჩვენებს NASDAQ-ი, სადღაც 7% არის უკვე გაზრდილი წელიწადისგან დღემდე. მას მოყვება S&P 500, სადღაც 2.7%-ით და მერე მოდის უკვე Dow Jones ინდექსი, სადღაც 2.5%-ით. ანუ შეიძლება ითქვას, რომ ინდექსები ესე ვთქვათ დადების დაში გადავიდნენ და უკვე დადების დაში პერფორმირებენ. თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ გასულ კვირას ისევ გაჩნდა მოლოდინი და ზოგადად ეს მოლოდინი სულ არის, შეიძლება ითქვას უკვე ბოლო რამოდენიმე კვირაა და ორ მხრივად არის ეს მოლოდინი, ანუ ორი სახის არის, ანუ ერთი არის ეკონომისტები ძახიან, რომ ამერიკაში ესეთი კარგი პერფორმანსი ბოლო რამოდენიმე წელსაც ინდექსები აჩვენებენ და ის რომ ეკონომიკა საკმაოდ ამაჯერებლად გამოიყურება და კომპანია საკმაოდ კარგ შედეგებს აჩვენებს, ეს აუცილებლად გადაითარგმნება ინფლაციურ ფონში და ეს აუცილებლად შემდეგ აისახება გარკვეულწილად საპროცენტო განაკვეთის დაში, მაგრამ არის მეორე ეკონომისტების მოსაზრება, რომლებიც იძახიან, რომ ეს ყველაფერი სწორია, თუმცა საპროცენტო განაკვეთის და გაზაფხულის სესიაზე ფედის მიერ არ იქნება ისეთი მნიშვნელოვანი, რომ ამან ისე ვთქვათ, ეკონომიკის და გარკვეულწილად შეაფერხოს, ასე რომ ეს ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. ამავდროულად მნიშვნელოვანია ფისკალური პოლიტიკა ამერიკის, ჩვენ ვიცით, რომ ამერიკამ საკადასახადო რეფორმა გაატარა და შეამცირა საბიუჯეტო შემოსავლები და ამიტომ შეიძლება ითქვას, რომ დადასტურებული ინფორმაცია ამასე, რომ ამერიკა სადღაც 1 ტრილიონ ვალს დაიმატებს ეკონომიკაში, რაც ასევე საკმაოდ საინტერესოა, როგორ განვითარდება მოვლენები. ასეთ დროს ჩვენ ვხედავთ ხოლმე, რომ ობლიგაციების ბაზარს ვაკვირდებით და საკმაოდ მოსავნელი იყო ისიც, რომ ძირითადად ინვესტორები გამოდიოდნენ ამერიკის სახელმწიფო ობლიგაციებიდან და თავიანთ პორტფელებს უფრო მეტად აბალანსებდნენ, შეიძლება ითქვას, დაბალრისკიანი კორპორატიული ობლიგაციებით, რასაც investment grade ობლიგაციები ქვია. იმიტომ რომ რეალ რისკიანობა არც ძალიან განსხვავდება, თუმცა ამონაგები, ასე ვთქვათ, კორპორატიულ დაბალრისკიან ობლიგაციებზე გაცილებით მიმზიდველია. ვიტყვი ერთგვარად ნავთობის და ოქროს ფასე, ნავთობის ფასი გასულ კვირას საკმაოდ საინტერესოდ გაიზარდა 3%-ამდე და წლის დასაწყისიდან დღემდე სადღაც 5%-ზე მეტს დასაჩვენებს უკვე. იმ დროს, როდესაც ოქროს ფასი შემცირებულია, რაც მოსავნელია გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ბევრჯერ აღვნიშნავს, რომ ოქრო გარკვეულწილად წარმოადგენს ალტერნატიულ აქტივს, შეიძლება ითქვას აქტივის კლას ამერიკულ საფონდო ინდექსებთან მიმართებაში, როცა ამერიკულ საფონდო ინდექსები იზრდებიან, ოქრო ცირდება და პირიქით, როცა ისინი ვარდებიან ფასში, ოქრო იზრდება ხოლმე, შესაბამისად გასულ კვირას ჩვენ დავინახეთ ოქროს ფასის ოდნავი შემცირება, თუმცა წლის დასაწყისიდან დღემდე ოქროც სადღაც 2.5%-იან დაშია თავისი ფასის პერფორმანსით. რაც შეეხება ევროპაშიც იყო მსუბუქი კვირა, ანუ არც იქ არ ყოფილა მნიშვნელოვანი ზრდები, შეიძლება ითქვას, რომ ევროპაზეც იგივე, ესე ვთქვათ, მოლოდინები ვრცელდება, გაზრდილია სტოქს 600-იც, გაზრდილია DAX-იც, CAC 40-ით წლის დასაწყისიდან დღემდე სადღაც 2%-იან ზრდებში არიან უკვე, ანუ მინუსიანი პერფორმანსიდან გამოვიდნენ. თუმცა იქაც ევროპაშიც არის, ესე ვთქვათ, ეკონომისტების ჯგუფი, რომლებიც ფიქრობენ, რომ ევროპის ცენტრალური ბანკი ადრე თუ გვიან შეიძლება არც ისე დიდი ხნის შემდეგ გაამკაცრებს მონეტარო პოლიტიკას ევროპის მასშტაბით, იმიტომ რომ მოლოდინები ევროპის ეკონომიკების მიმართაც საკმაოდ დადებითია და თუმცა მეორე მხრივ არიან მიმდინარე ინფლაცია სადღაც 9.9%-ამდე იანვრის მაჩვენებლით, რაც იმას ნიშნავს, რომ მაღალი საპროცენტო განაკვეთის და წესით არ ელის ევროპის ზონას. ყველაზე ისეთი შემცირებულის და ინდექსის
ინდექსებში გვაქვს ინგლისის და ბრიტანეთის ნაწილში, იმიტომ რომ სადაც ფუცი 100 და ფუცი 250 ისევ ესე ვთქვათ მაღალსდებს ვერ აჩვენებენ, იმიტომ რომ ბოლო კვარტალი 2017 წლის უმუშევრობის მაჩვენებლის მოლოდინი არის, რომ ინგლისის რეგიონში ჩვენ დავინახოთ უმუშევრობის ესე ვთქვათ ზრდას და ამავდროულად ინგლისში როგორც წინა მიმოხილვებში ვთქვით, საკმაოდ ისეთი ინფლაციური ფონია, სადაც 3%-მდეა ინფლაცია. რაც შეეხება ცოტა ობლიგაციების ბაზარზე ვიტყვი, პირველად დავინახეთ ბოლო ამავე წლის განმავლობაში ესეთი მაღალი მოთხოვნა საბერძნეთის ობლიგაციებზე, სადღაც საბერძნეთის საგარეო ვალის საკრედიტო რეიტინგის გაუმჯობესება მოახდინა მუციმ, ამას გამოიწვია საბერძნეთის ობლიგაციებზე გაზდა მოთხოვნის და ჩვენ დავინახეთ საბერძნეთის ობლიგაციებზე, სახელმწიფო ობლიგაციებზე, არწლიან ობლიგაციებზე ფასის ზრდა, რასაც ვერ ვიტყვით იტალიის შემთხვევაში, იტალიაში ჩვენ ვიცით რომ გაზაფხულზე მარტის დასაწყისში ჩანიშნულია საპარლამენტო არჩევნები, ოდნავ პოლიტიკური ბუნდოვნობა იკვეთება, იმიტომ რომ წინასწარი მონაცემებით ვერცერთი პარტია გარკვეულწოდ ვერ ლახავს ესე ვთქვათ მნიშვნელოვან ბარიერს, აქედან გამომდინარე ინვესტორმა გადაწყვიტა რომ სახელმწიფო ობლიგაციებიდან, იტალიის სახელმწიფო ობლიგაციებიდან ცოტა ხანი გამოვიდნენ და ჩვენ დავინახეთ ეს ვთქვათ ფასის ვარდნა იტალიურ სახელმწიფო ობლიგაციებზე. რაც შეეხება იაპონიას, იაპონია შეიძლება ითქვას ერთ-ერთი რეგიონია, სადაც ინდექსები ისევ რჩებიან ეს ვთქვათ უარყოფით ზდებში და სადღაც 2.2%-დან 3.8%-მდე ისევ უარყოფით ზდებს აჩვენებენ ინდექსები წლის დასაწყისიდან დღემდე, ანუ ის სამი კვირის წინ განცდილი ვარდნა ისევ ეს ვთქვათ ვერ ამოიღეს მათმა პერფორმანსმა, თუმცა იენა გამყარებულია დოლართან მიმართებაში სადღაც 5%-ით, 106-ის ფარგლებში ივაჭრება, წელიწადში ივაჭრება და სადღაც 112-113 იენას ფარგლებში. შეიძლება ითქვას, რომ იაპონიის ეკონომიკა ისევ იზრდება, ანუ საკმაოდ კარგად არის გაზრდილი იმპორტი, იმპორტის მაჩვენებელი, ბევრი ეკონომიკური მაჩვენებელი არის გაუმჯობესებული, უმუშევრობა შემცირებული, ბოლო 11 წლის განმავლობაში ესეთი შემცირება იაპონიის ეკონომიკას არ ქონია. შესაბამისად, ეკონომისტები ძახიან, რომ რა თქმა უნდა უცნაურია, რომ ესეთი კარგი ეკონომიკური პერფორმანსი არ ითარგმნება არანაირად ინფლაციურ ფონში და ისევ იაპონიაში ერთ-ერთი ყველაზე დაბალი ინფლაცია გვაქვს, სადღაც 9.4%-იანი ინფლაცია იანვრის მდგომარეობით. შესაბამისად, იაპონიის ეს ვთქვათ პრემიერ-მინისტრი ძახის, რომ იგი თუ დაინახავს ინფლაციური ფონი არ წამოვიდა ქვეყანაში, სადაც 2020 წლამდე შეინარჩუნებს ყველაზე ესე ვთქვათ შერებულებულ მონეტარულ პოლიტიკას მსოფლიოში. რაც შეეხება ჩინეთში ესეთი მნიშვნელოვანი არაფერი მოხდა გარდა იმისა, რომ ჩინეთის სახელმწიფო ეს ვთქვათ მართვაში შევიდა ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი სადაზვერვო კომპანიაში, რამე თუ შეამჩნიეს სამეთო ყურადღების თავმჯდომარე კორუფციულ გარიგებებში და ასევე ამ კომპანიას ჰქონდა საკმაოდ ტოქსიკური სავალო ფასიანი ყაღალდები გამოშვებული და ამ გადაწყვეტილებით როგორც ანალიტიკოსები იძახიან ჩინეთმა მიანიშნა მსოფლიოს, რომ იგი არ დაუშვებს თავის ქვეყანაში ესეთ პრეცედენტებს. განვითარებად ეკონომიკებზე რო ვისაუბროთ, ერთ-ერთი ვთქვით გასულ კვირას განვითარებად ეკონომიკების ინდექსიც მნიშვნელოვნად გაიზარდა, კვირის განმავლობაში 3%-ზე მეტი გაიზარდა და წლის განმავლობაში სადღაც 5%-იან დადებით ზრდას აჩვენებს ძირითადი განვითარებადი ეკონომიკის ინდექსი და ჩვენ წინა მიმოხილვაში სამხრეთ აფრიკაზე ვისაუბრეთ და ერთი სიტყვით ვიტყვი სამხრეთ აფრიკაზე, რომ სამხრეთ აფრიკა მაქსიმუმს აკეთებს, რომ მუცმა არ შეუმციროს მისი საგარეო ეს ვთქვათ საგარეო რეიტინგი არ შეუმციროს, ამიტომ თუ შემდეგ მისი სახელმწიფო ობლიგაციები საკმაოდ გაუფასურდება ფასში. ეს იყო და ეს ისიც თქვაც მინდოდა ამ მიმოხილვაში. გოგა მელიქიძეს